Siachleze, Sta Hashtag it Darchi Sachi, we saw Brip Project is Manager Tan, Hatogveta Zestan, Abbebs Mirmas, Sazogadobastan Utter to his manager Tan, Keti Bera Zestanetan, Ertis Tumari, Keti Guerteba Tbilisidan, Holomers Tumari, Hatoga Batumidan Guerteba, Guihariaro, Seorive, Trentan, Ertan, Hartz Dilom, Shubisada, Madlobagan, Sevashman's Lovist. Mogesalmebit. Ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და დაპატიჟებისთვის და მადლობა იმისთვის რომ ყოველთვის ინტერესდებით იმ სიახლეებით რაც გვაქვს. კი, მადლობა ჩვენგან რომ ასე ოპერატიულად ადაპტირდით პანდემიის პერიოდზე და აი მარევე დაემატა სიახლეები ის რაც ადამიანს ყველაზე მეტად ჭირდება სახლში როცა არის, სახლში როცა ატარებს ბევრ დროს. ამბებს მიღმა ეს არის სოციალური მედია რომელიც უკვე რამდენი ხნის ისტორია აქვს. ჩვენოთ კიდეც ეს ყველაფერი პირდაპირ. თქვა ხათოსთან დავიწყოთ ახლა ხო საუბარი და უკვე ჰეშტეგით როგორც კი შევა მაყურებელი და მერაბი ამას აჩვენებს როგორც შეიძლება შესაძლებელია გადმოხვიდე დარჩი სახლში ჰეშტეგზე და რა ხდება უკვე იქ ხათო მოგვიყევით თუ შეიძლება. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე საუბრობთ უნდა შევუერთდე პირველ რიგში ქეთოს და დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ უკვე მესამეთ ვარ თქვენთან სტუმრად და თქვენ ძალიან აქტიურად ინტერესდებით ჩვენი სიახლეებით და დიდი მადლობა. Მოკლედ ეს დანამატი მოდი ასე ვთქვათ, საიტზე დანამატი, ანუ დაგვემატა ღილაკი, რომელსაც ქვია დარჩი სახლში და რომ შედიხარ, იქ უკვე არის ინტერესის მიხედვით ყველაფერი დალაგებული, ანუ ვის რა უნდა რო და ვის რა აინტერესებს. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ აი კარანტინის დროს ბევრმა დრო ნახა, რომ ვთქვათ, ფილმებს უყუროს ან სერიალებს უყუროს ან რამეს მოუსმინოს ან რამე წავლოს და მოკლედ ჩვენ ეს ყველაფერი კატეგორიებად დავყავით და მივეცით ესეთი სისტემური სახე, რომ ადამიანს არ ხოდეს თქვა ესე ცალცალკე ეს ყველაფერი საძებნი და შემოვიდე საიტზე და ყველაფერი ერთად. მაგალითად, აი ხა რას თქვენ ბძანეთ, რას ვუყურებდი, რომ შევდივართ აქ და კატეგორიებად დაყოფილია, უყურებდი ფილმები, დოკუმენტური ფილმები, ანიმაცია და ამავდროულად რაც რა თქმა უნდა კიდე უფრო ამარტივებს იმას, რომ მომხმარებელი რომელიც შევა, სასურველი რამ ნახოს, რა თქმა უნდა. კი, ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. კეთო, თქვათ, აი ბევრი, აი მე შევედი მაგალითად ვიცინებდი ამ კატეგორიაში და თქვათ, თუ შეხვალ სტენდაპებში შეიძლება გადაგამისამართოს YouTube-ზე, ანუ სხვა ბევრი კონტენტია ჩართული, ხო? ამ ხრივ როგორ მოახერხეთ ის, რომ თქვათ, არ იყოს პრობლემა და ხო, ბევრი მეგობარი გყავდეთ ამ სივრცეში. მოგავშირე. მოკლედ პირველად იდეა იყო რომ დაწყებულიყო ეს ყველაფერი ქართულიდან და რაც შესაძლებელია რომ ქართულად მოიძიო იყოს ქართული და შემდეგ უკვე ინგლისურენოვანი და ანუ სხვა ენოვნები. შესაბამისად ვეცადეთ რომ გვეპოვა ყველა ის შესაბამისი ლინკი რომელიც შეიძლება და რომ მაქსიმალურად სრულყოფილი სახე მიეცა. ეს არის საწყისი, განვითარდება და დაემატება, მუდმივად განახლებადია და მუდმივად ახალი ინფორმაცია იქნება. აი მაგალითად, განტვირთვაში თუ შეხვალ არის იოგა, მასაჟი, სახის მასაჟი. ნელ-ნელა როგორც ხვდები მასაჟი და სახის მასაჟი დაემატება, მაგრამ იოგას ვარჯიშები უკვე შესაძლებელი არის თქვენს პლატფორმაზეც. კი ბატონო, კი ბატონო, მაქსიმალურად ვცდილობთ რომ რა შეიძლება სახში გავაკეთოთ, რაღაც ვიყოთ ფორმაში, განვიტვირთოთ, დავისვენოთ, ყველაფერს ერთად მოუყაროთ თავი და ეს არის ძალიან პირველადი ვერსია, რომელიც მუდმივად განახლდება და ალბათ აღარც აღარასდროს გაჩერდება, იმიტომ რომ რესურსებიც მუდმივია და მუდმივად ემატება განახლება. კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, დაბათვალიერებდი და აქ უკვე შეგვიძლია ვირტუალურად მუზეუმებში მოგზაურობა და დათვალიერება, ხო? რაც ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად აქტუალურია. ძალიან მოგვაკლდა და ძალიან წყინს და გვენატრება, შეგვიძლია ამ შემთხვევაში დროებით ონლაინ დავკმაყოფილდეთ და რაღაც მინიმალური სიამოვნება მაინც მივიღოთ. ხათო, ალბათ უკვე აკვირდებით აქტივობას, ხო? რით ინტერესდებიან უფრო მეტად მომხმარებლები? თქვათ, შეიძლება კატეგორიებში, რაღაც ფავორიტი კატეგორიები გამოვყოთ ყველაზე მეტად, თქვათ, რა მოსწონთ ამ პერიოდში? სწავლიდი არის ამ ეტაპზე ყველაზე ნახვადი კატეგორია, ანუ ეტყობა ადამიანებს ახლა საკუთარი რაღაც უნარების განვითარება სურდა, ან ვისწავლიდე არის ის კატეგორია, რომელსაც ყველაზე ხშირად ახსენებ. სადაც ენებიც არის, ონლაინ კურსებიც არის, ხელნაკეთი ნივთების მომზადება და კიდევ ბევრი სხვა. და ყველაზე პოპულარული ვისწავლიდში რომელი კატეგორია არის? ონლაინ კურსები არის ყველაზე პოპულარული და ენები, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის ის ორი ქვედა ნაყოფი, ასე ვთქვათ, სუბკატეგორია, რომელსაც მე მგონი ხმა გაგვიწყდა ხათოსთან ბათუ
ხო, თუ საუბრობთ, კი ბატონო. ქეთო, უფრო მეტი რო ვთქვა, თქვა, აი, როგორი იქნება ეს მუდმივად განახლებადობის პროცესი, ხო? თქვა, იგივე თვითონ კომუნიკაციაში შემოსვლა თუ შეუძლიათ მომხმარებლებს, რომ თავიანთი ინტერესების შესახებ მოგიყვნენ და თქვა, თუ მოხდება ამის გათვალისწინება. ანუ ეს რაღაც თქვა, თქვენი კავშირი მომხმარებლებთან რა სახის არის, რომ იცოდეთ თქვა, მათი ინტერესები ამ შემთხვევაში. ეს ყველაფერი დაიწყო იმედით, რომ каранტინში გჭირდება რაღაც სივრცე, რომელიც ცოტა შვებას მოგვრის და ოდნავ გამწვრთავს, თუმცა ჩვენ მუდმივად უყურებთ ამ სტატისტიკასაც. პირველ რიგში რითი არიან მომხმარებლები დაინტერესებული და ვცდილობთ, რომ ამის შესახებ მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ და სხვადასხვა ლინკები შევთავაზოთ მათ. ასევე ორგანიზაციებსაც ჩვენ როდესაც დავაანონსეთ, მოუწოდეთ, რომ თუ მათ რაიმე სახით ამ შემთხვევაში ონლაინ რესურსი გააჩნიათ, შემოგვიერთდნენ, მოგვაწოდონ ინფორმაცია და ჩვენ ამას აუცილებლად განვათავსებთ. და каранტინის შემდეგაც არ იქნება უდიგო ალბათ ასეთი სივრცის არსებობა, სადაც ზებნის გარეშე პირდაპირ შენ ინტერესთან მიხვალ და დაგხვდება ის, რაც გაინტერესებს. და ხო, ყველასთვის არის ოჯახის ყველა წევრი ალბათ ხათო იპოვის აქ თავისთვის საინტერესოს. ასაკო თქო შეიძლება ვთქვათ, ვისთვის უფრო მეტად ვთქვათ, რა ასაკის მომხმარებლისთვის არის ეს პლატფორმა? იცით, ჩვენ ისე ვეცადეთ, რომ ეს ინფორმაცია ისე დაგვეხარისხებინა, რომ აბსოლუტურად ყველა ასაკის ადამიანისთვის ყოფილიყო საინტერესო და სასარგებლო, ასე ვთქვათ. ამიტომ მე ესე ვერ გამოვყოფ, ასე მგონია, რომ ფაქტობრივად ყველა ვინც ვთქვათ ეს მომხმარებელია და სურს მსგავს ინფორმაციის მიღება, ნებისმიერი ასაკის ადამიანი მოვიდეს და მიიღოს ეს ინფორმაცია. ამით უმეტეს, რომ ანუ არის ისეთი კატეგორიები, სადაც ვთქვათ თამაშები კიდევაც არის. აუდ მოგეთ ნებისმიერი ასაკობრივი კატეგორიის ადამიანს შეიძლება დაინტერესოს, თუ რა თქმა უნდა სურვილი აქვს, რომ მსგავსი ტიპის რაღაცები დაინტერესდეს. იმიტომ რომ ვუყურებთ ანუ იდეის ერთ-ერთი საფუძველი ის იყო, რომ ყველა რაღაცას ვეძებდით თუნდაც გუნდში და მოდი ხო არ გაგვეკეთებინა ისეთი სივრცე, სადაც აი სისტემატიზირებას მოახდენდით ამ ყველაფერს და ერთად იქნებოდა ეს ყველაფერი და პრინციპში იდეაც აქედან წამოვიდა, რომ ყველას რაღაც გვაინტერესებს. ჩვენიერი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა, რომ ჩვენ მაყურებელს მიეცით საშუალება თქვენ სიახლეზე ჩვენი ეთერიდან გაეგო. გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებას და ჯანმრთელობას და დაგემშვიდობებით.